წვიმიანი ამინდი, აი. თბილისელი ვარ მე რა. ნარი ნარი შენი ვარ, შენი ვარ, შენთვის უმღერი ვარ თბილისო პარაბაბამ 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 პარაბაბამ. მე მცხვენია ხმის ამოღება თქვენ ისე კარგად გინდათ მღერით. ქორწილში იმღეროს ჩემ და თეკომ. დარეკეთ ნომერზე 255 80 80. და ჩვენ მოვალთ. მე სახლში დოლიც მაქვს. თეკოს თეკოს ფანდური აქვს. მე ფანდური მაქვს, ჩამოვკრავ. და ქორწილში ის როგორ იწყება სიმღერა? არა, თეკო. აი ხო არის რომ ჩემი დედოფალი შემოდის და რაღაცას ჩვენ ისა დარარი დარირა დარარი დარირა და რა კაია, რა ცოტა კარგი იდეაა. იმისათვის რომ ადამიანი ბედნიერი იყოს. აი ეს და რა ცოტა ყოფნის ადამიანს ბედნიერებისთვის და ეგრევე მე რატო გადმომხედე? ქორწილზე ეგრევე მე რატო დამარდა. ბატონო გივი ბატონო ნუკრი. აუ ისე კაი ქორწილში კი წავიდოდი ეხლა. კაი ქორწილში. ის არ შეიძლება პირდაპირ ვინმემ დაგვპატიჟა თუ გაქვთ ისე კაი ქორწილი? ან იქნებ ცუდი დაგვპატიჟოს. ხო, Facebook თუ მობილურ ნომერს ვერ გაიგებთ. ნანუკა გათხოვილია. ნანუკას ქონდა უკვე და არ დაგვპატიჟას სხვათა შორის. რატო არ დაგპატიჟა კაცო? რა მე ვიყავი. არ იყავი, ნუ იტყო. როგორ არ ვიყავი? ჩუმად ვიყავი რა. გასხდი გულზე. თეკოს ქონდა ქორწილი? თეკოს ქორწილი როდის ქონდა? უფ. ჩვენ წაღრიცხვამდე? 45-ში რო დამთავრდა ომი და რო ჩამოვიდა ფრონტიდან მისი მეუღლე ბაჩო. მაგას მაშინ მე? ქონდათ, ჰა? მე. შენ რამდენჯერ ქონდა? ხო და მე სად ცოდავ, წარმოიდგინე. რამდენი ორჯერ გავთხოვდი და ქორწილი არც ერთხელ არ მქონდა. იცეკვე ისა? დურურუ. სად ვიცეკვებდი? ვიცეკვე არა ის რომ დავავლე ხელი ჩემ ქმარს და გავაქცუნე. სად გააქცუნე? მოვიტაცე. მოვიტაცე. ეხა ისეთი ამბები გასკდება აქ რომ აბა რაღაც რა, რატომ მომიცუცქდი ესე? ჩამომიჯექი. რა, ლამაზია, ლამაზია. რა გინდა, რა მოგიყვა, როგორ გავუყევი კახას ცოლად? კახა გაინტერესებს თუ გოგა? რამდენი ხარ? არა, კახა. რამდენი ხარ რა ეხა? ორი რა, რა პრობლემაა? კახა. 16 წლის ვიყავი, რომ ვუყვარდი და მაშინ მე არ მიყვარდა. ხო, მიდი ერთი მომიყევი 16-ს იყავი? მერე ისე მოხდა, რომ შემიყვარდა და გავუყევი ცოლად. ლაშა ადრე როგორიც იყო, ეხლაც ისეთია? კი. რომ უყვარდა ძალიან და სანამ ჩელე ითვლის ქმრების რაოდენობას, მე დროა რომ გაგაცნოთ სპორტული სიახლეები. კიდევ ერთი სიახლე ბარსას მცველი კარლეს პუიოლი აცხადებს, რომ ძალიან მალე შეიძლება გუნდი დატოვოს პუიოლს, რომელსაც რაც შეეხება ქართულ ფეხბურთს, საქართველოს ნაკრების, უფრო სწორედ ქართულ სპორტს, საქართველოს ნაკრების წევრი გიორგი ცინცაძე, რომელსაც და დღეს ჩემი ბოლო სიახლე დუბაიში მიმდინარე ვაჟ ჩოგბურთელთა საერთაშორისო ტურნირზე არგენტინელმა ხუან მარტინ დელ პოტრომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი დღეს ჩემი სპორტული სიახლეები ამით დასრულდა. ის რა დამრჩენია გითხრათ, იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრებით, გიყვარდეთ სპორტი და გიყვარდეთ ერთმანეთი. თქვენ შეგიძლიათ. ლაშა, ჩელე, ანი. როგორ ხარ? ძალიან დიდი მადლობა ლაშა, ანი, ჩელე. ახლა ნანუკაზე გადავინაცვლოთ, სად იმყოფება, თვითონ მოგვიყვება უფრო საინტერესოდ. ვინც არ შემოგვიერთდა და ეხლა შემოგვიერთდა, გაგაცნობთ, რომ ნანუკა ძალიან საინტერესო ადგილას იმყოფება და მოდი მოусმინოთ. სად არის ნანუკა? ნანუკა!